მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? გაშლა ეხება ისეთ ურთიერთობას, რომელიც არის გაჩერებული და სადაც გაურკვევლობაში ხართ ორივე თქვენგანი და სახელწოდება იქნება გაშლის, რაც გრძნობს თქვენს მიმართ ამ წამს, თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. მონატრებას გრძნობს, რომ ენატრება ის ძველი კომუნიკაცია, რომელიც გქონდათ ერთმანეთთან, უსამართლობის შეგრძნება ახრჩობს, რომ თითქოს არ მოგექცათ სწორად, შეგრძნების დონეზე იცის, რომ არასწორია, მაგრამ თითქოს ამ თავის პასუხისმგებლობებს გაურბის და თითქოს ბევრი პასუხისმგებლობის ნიადაგზე აღარ უნდა, რომ ეს პასუხისმგებლობები თავზე აიღოს. მაგრამ რეალურად და იდეაში ეს არის განცდა, რომელიც ძალიან დიდ მონატრებას და ემოციურ რაღაცა თანაფარდობასთან არის კავშირში, სადაც არის სიყვარულიც, პატივისცემაც, მაგრამ იცის, რომ თქვენ გაბრაზებული ხართ, ნაწყენი ხართ და აი თქვენი შემორიგებაც არ იქნება მარტივი. გრძნობს სიყვარულს და გრძნობს, რომ თქვენთან რაღაცები თუ არ შეცვალა, მაშინ ურთიერთობა ვერ განვითარდება ისე, როგორც საჭიროა და ამისთვის ბრძოლა ჭირდება და ეს ბრძოლა ამ ეტაპზე, აი ამ ბრძოლის უნარი თითქოს არ აქვს და ნუ აი ამაზე უნდა იმუშაოს, რომ გამოასწოროს ის ასპექტები, რომელიც ურთიერთობაში აქვს გამოსასწორებელი. მადლობა ყურადღებისთვის.